მოგესალმებით, ვიწყებთ გადაცემას ზიმე კასთან. დღეს ჩვენი სტუმარია პარტია ახალი საქართველოს ლიდერი გიორგი ვაშაძე. როგორ ახარ გიორგი? კარგად, თქვენ როგორ ხართ? კარგად, მადლობა. ამ ფრაზით მინდა დავიწყოთ. თუ ეთანხმები ქალბატონ მადონას. რა თქმა უნდა, ეთანხმები. მართლაც საცუდავია ის ადამიანი, საცუდავი რა პრობლემების წინაშე ეს არის მაინც თავისუფლებასთან დამოკიდებული, ხო, რაც უფრო დამოუკიდებელი ხარ. ადამიანი მით მეტ თავისუფალი ხარ და თავისუფლება გაძლევს მეტ სიამოვნებას, ხო, თვით რეალიზებას, რაღაც ბევრს აკეთებ. ისე თუ უსმენ მადონას ან უსმენდი? კი, როგორ არა. სხვა შორის ძალიან მომწონს მადონასი რა იცით, ეხა ის რომ მისი სულ ამას ვამბობდი, რომ მისი სიმღერები ერთმანეთს არ გავს. საერთოდ მომღერლები არიან ხოლმე, რომლის სიმღერები ერთმანეთს გავს. მადონა ის მომღერალია, რომელმაც ბევრჯერ შეიცვალა იმიჯი და სრულიად განსხვავებული რაღაცა, ასე ვთქვათ, სიმღერა შემოგთავაზა. ეხლა რა თქმა უნდა, პოპი სოული ამ სტილშია, თუმცა ხშირად ერთმანეთს საერთოდ არ გავს ხოლმე რა ეს სიმღერები. ქართული პოლიტიკის მადონა ვინ არის? ქართული პოლიტიკის მადონა. რა ვიცი, ვინ არის ქართული პოლიტიკის მადონა? ესეთ თავისუფალ და ფორმას რო იცვლის ხოლმე სტილს რო იცვლის, მართლა გამიჭირდება რაღაც რო თქვა, იმიტომ რომ ამდენი ხანი რომ მაღალ რეიტინგზე იდგეს როგორც მადონა დგას და ამდენჯერ თავისი სტილი იმიჯი შეიცვალოს, ჯერჯერობით ეგეთი ქალი არ აქვს, მაგრამ მე მგონი იმედია რომ გვეყოლება, იმიტომ რომ ეხლა ძალიან აქტიურდება ქალების მონაწილეობა პოლიტიკაში, რაც ძალიან მაგარია მე. ისე თუ ემხრობი კვოტირებას ქალების? ყველა ხელშეწყობას ვემხრობი იმისთვის, რომ რაღაც სტერეოტიპები დავამსხვრიოთ და გავანგრიოთ რა, იმიტომ რომ მე სადაც მიმუშავია საჯარო სამსახურში თუ ასე ვთქვათ, არასაჯარო სამსახურში, ვფიქრობ, რომ ძალიან, რაც უფრო დივერსიფიცირებულია, თუნდაც სქესობრივი შემადგენლობა გუნდის, მით უფრო პროდუქტიულია ეს გუნდი და მით უფრო კარგი იდეებიც მოდის და ხშირად ამბობენ, რომ ქალები მოლაპარაკებაში უფრო მაგრები არიან მაგალითად და ასე შემდეგ. მე ვფიქრობ, რომ რა თქმა უნდა ეს კარგია. რატო არის ახლა ეს დღეს საჭირო? იმიტომ რომ, გარკვეული ასე ვთქვათ, ისტორიიდან, მარტო საქართველოში არა, მსოფლიო ისტორიიდან გამომდინარე, ქალების როლი უფრო ასე ვთქვათ, უკანა პლანზე იყო გადაწეული. ხო, ამიტომ რა თქმა უნდა ვემხრობი, ძალიან გადამეტებულიც არ უნდა მოგვივიდეს, რომ მე კაცების კვოტირება არ დაგჭირდეს. თუმცა, რა თქმა უნდა ვემხრობი, რაც მეტი ქალი იქნება, მით უკეთესია. ისე რომელი მუსიკოსი არ გიყვარს? არ მიყვარს? შუფუწისკი. მსახიობი? მსახიობი არ მიყვარს თქო ესე. აი ის, რა ქვია, ამერიკელი კომიკოსი სახეს რომ მანჭავს რა ქვია. ჯიმ კერი? ხო, ჯიმ კერი. აი რაღაც ძალიან ხელოვნურია რა და ერთი ფილმი მომეწონა და შემდგომი ფილმები უკვე თითქოს კოპიაა წინა ფილმების. კერძი რომელი არ გიყვარს? კერძი რომელი არ მიყვარს ჭარხლის ფხალი. წითელი ჭარხლის ფხალს, აი ვერასდროს არ გამისიჯია და არ მიჭამია არასდროს. ისე როგორ გიყვარს გართობა, რითი ერთობი? ყველანაირი, აი ძალიან მიყვარს მეგობრებთან ერთად ყოფნა, მიყვარს ქართული სუფრაც თუ რაღაც ზომიერი, მაგრამ მიყვარს მართლა ქართული სუფრა, თუ აი კარგი შემადგენლობაა. ძალიან მიყვარს კლუბური გართობა, ბარი, ლაუნჯი, რა ვიცი, ყველაფერი. ასევე ჩემთვის ხანდახან ახლა დასვენებას რასაც ქვია, ხო, აი თქვათ, იქ ჩემთვის თავარია აქტიური დასვენება. არ შემიძლია მაგალითად დავისვენო, რაღაც სანატორიუმის სტილში წავიდე და რაღაცა რამდენიმე დღე გადამოვლათ, რომ არაფერს ესეც არ აკეთებ და რაღაცა ასე მგონია, რომ რაღაცა ტყუილა ხარჯავ დროს რა. კლუბებში თბილისში დადიხარ კლუბებში? თბილისში ვერ დავდივარ სიმართლე გითხრათ კლუბებში, ვიყავი რაღაც კარაოკე ბარში რამდენიმე დღის წინ, რაღაც ისე ამეწყო, რომ შაბათი კვირა არა ვარ ხოლმე თბილისში რა, ეს ბოლო პერიოდი განსაკუთრებით, მაგრამ ძალიან ბევრი მსმენია და ძალიან მიხარია, რომ ძალიან მაგრად ვითარდება კლუბური ცხოვრება თბილისში და იზიდავს უკვე ევროპელებს, ამერიკელებს, ყველას და მე ვფიქრობ, რომ ეს ერთ-ერთი მიმართულებაა, სადაც ძალიან დიდი შემოსავალი შეიძლება ქვეყანამ ნახოს. და უნდა გაფართოვდეს და უფრო დიდი მაგარი კლუბები უნდა იყოს. კი ბატონო. ნაციონალური მოძრაობა რატო დაიშალა შენი აზრით? მე ვფიქრობ, იმიტომ რომ 2012 წლიდან, როცა ჩვენ წავაგეთ არჩევნები, ნაციონალურ მოძრაობაში რეალური გარდაქმნები არ დაიწყო და საბოლოო ჯამში ამ გარდაქმნების წინააღმდეგ ყოფნის მძევალი გახდა თვითონ ნაციონალურ მოძრაობა. იმიტომ რომ
ვფიქრობ, რომ გარკვეულწილად ის პროცესები, რაც უნდა დაწყებულიყო, ეს იყო გახსნა, ახალი ადამიანების შემოდინება, არა ხელოვნურად მოყვანა ვიღაცის, არამედ პროცესის შექმნა, რომელიც ახალ ლიდერებს ქმნის, ეს ვერ დაიწყო ნაციონალურ მოძრაობაში 2012 წლიდან. ეხლა მით უმეტეს რომ ვაანალიზებ ამ რამოდენიმე დაშლის ეტაპს, ასე ვთქვათ, ნაციონალურ მოძრაობისას, ამან გამოიწვია, იმიტომ რომ რა არის იცით, როცა არ არსებობს წესები, რომლითაც ჩვენ შიდა კონკურენციაში ვართ და ნაციონალურ მოძრაობა უზარმაზარი ორგანიზმი იყო 2012 წლისთვის, ხო? როცა წესები არ არსებობს, როცა ჩვენ ერთმანეთს შორის, ასე ვთქვათ, თანამშრომლობთ და ეს არის მხოლოდ ზეპირსიტყვიერი, ასე ვთქვათ, შეთანხმება, ეს ძალიან დიდი პრობლემაა. ასე რომ ვფიქრობ, რომ ნაციონალურ მოძრაობა ვერტიკალური ცენტრალიზებული სისტემიდან ვერ გადავიდა პლატფორმა მოქნილ მექანიზმად, რომელიც შეიცავდა ახალ ენერგეტიკას და ეს ახალი ენერგეტიკა მას მისცემდა არა მარტო ერთიანობის შენარჩუნების, არამედ გაფართოების შესაძლებლობას. ვისი ბრალია ეს ყველაფერი? მე ვფიქრობ, რომ ახლა ბრალია იმ გარკვეული სტერეოტიპების, რომელიც არსებობს ნაციონალურ მოძრაობაში, არსებობდა მართვის კუთხით. ახლა კონკრეტულ პერსონალები მე ბევრჯერ დამისახელებია ადამიანები და თუ აუცილებელია კიდევ ვიტყვი, მაგრამ ხა შემიძლიასაც თავად გავიაროთ თითოეულის როლი თუ ძალიან გაინტერესებთ, მაგრამ მე მთავარს რასაც ვფიქრობ, ეს არის გარკვეული სტერეოტიპი იმის, რომ პარტია ეს არის ვერტიკალი, პარტია ეს არის ცენტრალიზებული მართვის სისტემა, პარტია ეს არის პარტიული დისციპლინა. მე ამას ვერ ვეთანხმები, ვერ დავეთანხმები, იმიტომ რომ თანამედროვე მართვის მექანიზმები ესე არ ეგება. და შესაბამისად, აი ამ ფსიქოლოგიურმა განცდამ და აი ამ ფსიქოლოგიურმა მიდგომამ და ამ გამოცდილებამ, რაც მოყვებოდა ასე ვთქვათ, ნაციონალურ მოძრაობის ლიდერებს ქვეყნის მართვის პროცესიდან, სწორედ ამან მიიყვანა ნაციონალურ მოძრაობა დაშლამდე. და ასეთი ადამიანი ძალიან ბევრია, როგორც ცენტრში, ასევე რეგიონშიც. ხო, თუ ეხლა ცენტრში არის ცენტრალური, ასე ვთქვათ, პატარა ჯგუფები, რომელიც ამბობენ, რომ აი მარტო ჩვენ უნდა გადავწყვიტოთ და დანარჩენმა უნდა შეასრულოს, იგივე არის რეგიონშიც, ხო, იგივე პრობლემაა რეგიონშიც, რომ იქაც ვერ ხდება განახლება. რამდენჯერ ყოფილი ვარ ეხლა რეგიონებში, სადაც უთქვამთ, რომ აი რაღაცა მოვიფიქროთ იქ რაღაცა ახალგაზრდა ჯგუფები იყო, რომელსაც უფრო აქტიურად უნდა თავისი წვლილი შეეტანა. ეს იყო საერთო სისტემა, რომელიც იდგა ცენტრალიზებულ მართვის სისტემაზე, რაც ვფიქრობ, რომ ძალიან სერიოზული პრობლემაა. შენი სიმპათიები ეხლა რომელი ფრთისკენ იხრება უფრო? პირდაპირ გეტყვით, თავს ვიკავებ ამის განცხადებისგან, იმიტომ რომ არც ერთ ფრთასთან და არც მეორე ფრთასთან პოლიტიკურ თანამშრომლობას არ ვაპირებ. ამას რაღაც მგონია, რომ გავიარე ეს ეტაპი და სიმართლე გითხრათ, იმ ჩემთვის საკმაოდ სერიოზული სტრესი იყო 2012 წლის მერე ნაციონალურ მოძრაობაში შიდა, ასე ვთქვათ, დისკუსიები, რომელიც ძალიან ხშირად ქონია რა სხვადასხვა თემებზე. შეიძლება მე არ ვიყავი მართალი, არ ვიცი, შეიძლება სხვა იყო მართალი მაშინ, თუმცა შედეგი სახეზეა, რომ რაღაც ვერ გავიდა ნაციონალურ მოძრაობა ისეთ შედეგზე და ხა იგივე დინარეში რომ შევცურო კიდე ერთხელ ნამდვილად არ მინდა და მირჩევნია, რომ უფრო ასე ვთქვათ, გავაფართოვო ჩემი სამოქმედო არეალი, მით უმეტეს ვფიქრობ, რომ ბოლო რამდენიმე თვის მანძილზე განსაკუთრებით ძალიან დიდი, ასე ვთქვათ, საერთაშორისო კომაზე ასპარეზზე აქტიურად მუშაობს სხვადასხვა მიმართულებით და ვფიქრობ, რომ თვითონ პოლიტიკა თავის სტანდარტულ როლს დაკარგავს უფრო და უფრო ქვეყნის განვითარების პროცესში. ეს იქნება უფრო ნაკლებად, ასე ვთქვათ, ამხელა სერიოზული როლის შემსრულებელი და უფრო მეტი მოქალაქეების თანამონაწილეობა იქნება ქვეყნის მართვაში, გადაწყვეტილების მიღებაში და ჩემთვის ეს ძალიან საინტერესოა. აქედან გამომდინარე, რა ვიცი, ხა ძალიან კარგი გუნდი ყავს ახალგაზრდური რა, სხვა უბრალოდ თაობაც არის, მაგრამ ძალიან ესეთი ინოვაციური რაღაცა არასტანდარტული იდეებით, რომელიც ძალიან ჭირდება ქვეყანას და უფრო ჩემ როლს ამაში ვხედავ, რომ ეს ახალი ადამიანები შემოუერთდეს თუნდაც პოლიტიკას, თუნდაც საზოგადოებრივ საქმიანობას, ზოგი ხა შეიძლება ჩვენთან თანამშრომლობს, მუშაობს, მაგრამ პოლიტიკაში არ წავიდეს. ამიტომ მე თუ ეხლა ისევ დავბრუნდი ისევ რაღაცა პროცესში, ხო, მე ვფიქრობ, რომ ისევ ჩამეკეტება შესაძლებლობა, რომ ვაკეთო ის, რაც სიამოვნებს და დღეს აი შემიძლია გულწრფელად თქვა, რომ ვაკეთებ იმას, რაც ძალიან სიამოვნებს და როცა სიამოვნებს, მაშინ უფრო შემოქმედებითი ხარ, ახალი იდეები მოგდის, გეხსნება გონება, შესაბამისად ამაზე უარს ვერ ვიტყვი. პირადად შენ რატო წამოხვედი? მე წამოვედი, იმიტომ რომ ვერ დავინახე ზოგადად აი ეს განვითარების პერსპექტივა ნაციონალურ მოძრაობაში
ამაზე აბსოლუტურად ღია თქვი შეიძლება ერთ-ერთი ყველაზე ასე ვთქვათ ღია ნათქვამი იყო ჩემი საჯარო განცხადება რის გამოც ბევრი მაკრიტიკებდა რომ კაი მიდიხარ და რაღაც ამბობ ასე ყველაფერი კი არ უნდა მოყვე ასე ვთქვათ მე წამოვედი ამიტომ რომ პირველ ვერ დავინახე პერსპექტივა ამ პოლიტიკურ ძალაში რომ ის ტრანსფორმაციას მოახდენდა სამწუხაროდ უნიკალური შანსი დაკარგა ნაციონალურ მოძრაობამ რომ გამხდარიყო პლატფორმული ტიპის პოლიტიკური ორგანიზმი როგორც არის მაგალითად ამერიკული პოლიტიკური პარტიები სადაც შიგნით არის კონკრეტული სხვადასხვა ასე ვთქვათ პოლიტიკური ჯგუფები ხო კონსერვატორები ლიბერალები რაღაცა ასე შემდეგ რა და იქმნება ხოლმე პერიოდულად რაღაც ახალი იდეების გარშემო ეს ჯგუფები ეს არის პლატფორმა მთავარი იქ არის რა თქმა უნდა შიდა კონკურენცია პრაიმერიზები შიდა არჩევნები ასე შემდეგ და ხშირად ვსვავ ხოლმე კითხვას რომ ვინ იცი ხა ვინ არის რესპუბლიკელების თავმჯდომარე ან დემოკრატების თავმჯდომარე ნაკლებად არავინ შეიძლება ალბათ 100-დან 99 ამას ვერ გიპასუხებ და ეც ვერ შეიძლება ვერ გითხრათ ხა დამავიწყდა უკვე სახელმწიფო რატო იმიტომ რომ ეს არის ამ სისტემის მთავარი შედეგი როგორც კი არჩევნებია მთავარი ადამიანები ხდებიან ამ არჩევნებში ერთმანეთს შორის კონკურენციაში მყოფი ადამიანები და შემდეგ უკვე საბოლოო არჩევნებში ვინც გადის ხო და მის გარშემო ეგება აბსოლუტურად ყველაფერი ეს არის მექანიზმი რომელიც მუშაობს 200 წელია ხო და ეს მექანიზმი სწორედ ამიტომ გამოცდილია და მუშაობს რა მოკლედ ამაზე დგას თვითონ ამერიკული დემოკრატიაც და ამის გამოა რომ ქვეყანა მუდმივად ვითარდება ამის შანსი ჰქონდა ნაციონალურ მოძრაობას ძალიან სერიოზული შანსი ჰქონდა აი მე 2016 წლამდე სანამ დავტოვებდი, მანამდე თუ ამბობდი, ვარ მანამ სანამ ჯერა რომ გამოვა. როცა ვეღარ დავიჯერე რომ გამოვიდო და მაშინ დავტოვე ნაციონალურ მოძრაობას. ამბობენ რომ შტაბის უფროსობა გინდოდა და სიაში არ ჩაქსვეს. ხო, ეხა ეს ისეთი სასაცილო ხა რა თქმა უნდა სიაში ვიყავი, მაგრამ სიაში ყოფნა არ ყოფნა შტაბის უფროსობა ან არ უფროსობა არ იყო ეს გადამწყვეტი და ბევრმა ჩემმა თანაგუნდელმა ძალიან კარგად იცის რომ მე ამის პრობლემა არასდროს არ მქონია. პირიქით, ჩემი იდეები რაც მქონდა პარტიის განვითარებაში, ჩემთან არასდროს არ შემინახია. ყოველთვის მეილებს უგზავნიდი და რამოდენიმე უთქვამს კიდეც ეხა არ გეზარება ამდენ რაღაცას რომ წერ და თქვა რა ვიცი 50 სლაიდიანი თქვა დოკუმენტი გამიგზავნია სადაც იყო გარკვეული ასე თქვა ძირითადი კონცეფციები შემუშავებული. ბოლო დოკუმენტი გავაგზავნე ზუსტად ეს 2015 წლის სექტემბერ-ოქტომბერში რუსთავი 2-ის გამოსვლები რო იყო, უკვე 16 წლის არჩევნები მოდიოდა და გავაგზავნე როგორ უნდა მივსულიყავით საარჩევნო კამპანიამდე ამის სტრატეგია. ნუ სამწუხაროდ ამას არ ქონდა ეხა გამოხმაურება, ზოგჯერ ქონდა, ზოგჯერ მერე იყო ის რომ ვითომ გეთანხმებიან, მერე რაღაცა სუხელი შეშლა არის ამ საკითხებთან დაკავშირებით. ნუ ეს იყო რა, ძირითადი მიზეზი, რის გამოც მე წამოვედი და ასევე იმასაც გეტყვით რომ სიის ფორმირება ჩემი აზრით უფრო გახსნილად უნდა მომხდარიყო. მე მაგალითად სიამოვნებით ვიხილავდი კიდევ ბევრ ადამიანს, რომელიც თუნდაც იმ 2012 წლის შემდეგ ბოლომდე დაიხარჯა, ხო, რა ვიცი, აკეთებდნენ, აქტიურად იყვნენ თვითონ ნაციონალურ მოძრაობის, ასე ვთქვათ, ცხოვრებაში იყვნენ ყოველდღიურად ჩართულები და მაგარი ადამიანები არიან, ეხა კაპიკი შემოსავალი არ აქვს ხალხს და რა ვიცი, ეხა ამხელა ენთუზიაზმი სად უნდა ნახო, რომ ბოლომდე დგანან, ბოლომდე იბრძვიან, ძალიან მაგარია ეს ყველაფერი და ეს იდეა ქონდა ნაციონალურ მოძრაობას, მაგრამ სამწუხაროდ აი ამ ენერგეტიკის გამოყენება უფრო სწრაფ განვითარებაში, უფრო გაფართოებაში, ახალი თაობის განვითარებაში, ახალი თაობის მე კიდე ერთხელ ხას უსვავ არა ახალი თაობის ადამიანები, არამედ ახალი თაობის მართვის სისტემების განვითარებაში ვერ მოხდა. ეს რომ მომხდარიყო, მე ვფიქრობ 2012 წლიდან ნაციონალურ მოძრაობაში, ნაციონალურ მოძრაობა იქნებოდა ძალიან მაგარი პოლიტიკური ძალა დღეის მდგომარეობით, რომელიც რეგიონში სრულიად ახალ სტანდარტს აჩვენებდა პოლიტიკური პარტიების მართვის. საერთოდ სამწუხაროდ მე ვფიქრობ, რომ ჩვენთან არა მარტო საქართველოში ხა უკრაინაში აქტიურად ვარ, იქაც უყურებ პოლიტიკურ პარტიებს, დღევანდელი პოლიტიკური პარტიები არის მაინც კომუნისტური პოლიტიკური პარტიების მართვის სტილიდან გადმოსული პოლიტიკური პარტიები, სადაც ლიდერები იღებენ გადაწყვეტილებას და დანარჩენი ყველა ფოლოუერიან, ყველა უნდა ასრულებდეს მის გადაწყვეტილებას. მე ვფიქრობ, რომ ეს არის ერთ-ერთი მთავარი პრობლემა ზოგადად დემოკრატიის განვითარებისთვისაც, იმიტომ რომ ყველა პოლიტიკური ძალა რომელიც მოდის ხელისუფლებაში აკოპირებს იმ მართვის სისტემას, რაც მას აქვს ხელისუფლებაში მოსვლამდე. ნაციონალურ მოძრაობა მოვიდა როგორც რევოლუციური
სერიოზული პოლიტიკური პარტია და იქ იყო ცენტრალური ძალიან მძლავრი, ასე ვთქვათ, ჯგუფი, რომელიც იღებდა გადაწყვეტილებებს და დანარჩენები ასრულებდნენ, თუმცა მას ჰქონდა მუხტი, რომელიც ხალხს იზიდავდა მაშინ, იმიტომ რომ ბევრი პრობლემა იყო გარშემო და ეს დააკოპირა ნაციონალურ მოძრაობამ ხელისუფლებაში. ქართული ოცნების შემთხვევაშიც აბსოლუტურად იგივე მოხდა. არის ერთი ადამიანი, ვინც გადაწყვეტილებას იღებს, ან არ ვიცი, ხა მის გარშემო ადამიანები, ვინც გარკვეულ გავლენას ახდენენ ამ გადაწყვეტილებაზე, ისინი იღებენ გადაწყვეტილებას, სხვები ასრულებენ. აი ამიტომაც არის, მე ვფიქრობ, რომ აკლია დღეს საქართველოს ინოვაციები და სიახლეები. აი, თავარი შეცდომები რა იყო ნაცმოძრაობის, რატო ეზიზღება ხალხს ეს ძალა? ხო, ძალიან ესე ვთქვათ, ბევრი მიფიქრია ამ თემასთან დაკავშირებით. მე მაინც ვფიქრობ, რომ რამდენიმე შეცდომები იყო თუ დანაშაული? ნუ ეხლა ეს ძალიან ის არის, იცით, ეხლა დანაშაული კონკრეტული ქმედება შეიძლება იყოს დანაშაული, მაგრამ ხა ის რომ ვთქვათ, რომ ეხლა პარტიული დანაშაული იყო და ეხლა ამ პარტიაში მარტო ის შედიოდა, ვინც ბავშვების სისხლს სვავდა, მე ვფიქრობ, რომ ეს ცოტა გადამეტებულია და გადამლაშებულია. მაგრამ რა მოხდა? მოდით აი ეს შევაფასოთ რა. მე ვფიქრობ, რომ პირველი ეს არის, რომ ნაციონალურ მოძრაობა გაიარა ძალიან სწრაფი გარდაქმნის პერიოდი ქვეყანაში. პერიოდი, როცა 2013 წლიდან თითქოს ეს მძლავრი ვერტიკალი თავის როლს ასრულებდა სწრაფი გადაწყვეტილებების მიღებაში და სწრაფი შედეგებზე გასვლაში და პერიოდი, როცა გაიზარდა გარკვეულწილად, მეც გავიზარდე, ყველა გაიზარდა, ხალხი გაიზარდა და მეტი თავისუფლება მინდა. მიხვდით? და ვფიქრობ, რომ მეორე პერიოდში აი ეს ახალი ტალღის რეფორმები არ წამოვიდა, რომელიც მეტ თავისუფლებაზე და მეტ ჩართულობაზე იქნებოდა დამოკიდებული. და ეს იყო ცენტრალიზებული მართვის სისტემა. მაინც პატარა ჯგუფი იღებდა გადაწყვეტილებას ყველა საკითხთან დაკავშირებით. ხო? ეს ერთი. მეორე მე ვფიქრობ, რომ ნახეთ, სახელმწიფო მართვაში არის ხელისუფლების დანაწილების თეორია. და ეს ხელისუფლების დანაწილების თეორია არსებობს არა იმიტომ, რომ ვიღაცა, ანუ მაინც და ან რაღაცა თეორია უბრალოდ. არამედ ეს არის პრაქტიკა, რომელიც ჩვენ გვაჩვენებს, რა შემთხვევაშია ქვეყანა გრძელვადიანად ამ პოლიტიკური ჯგუფის ხელისუფლებაში გრძელვადიანად წარმატებული. და ხელისუფლების დანაწილების თეორიიდან არის ხელისუფლების სამი შტო, ხო? აღმასრულებელი, საკანონმდებლო და სასამართლო ხელისუფლება. ნაციონალური მოძრაობის პირობებში აღმასრულებელი ხელისუფლება იყო იმდენად ძლიერი და მძლავრი, რომ ფაქტობრივად საკანონმდებლო და სასამართლო ხელისუფლება იყო აბსოლუტურად, ასე ვთქვათ, დასუსტებული. ანუ ამ ორ შტოს, რომელსაც უნდა ეთამაშა როლი აღმასრულებელი ხელისუფლების შეუზღუდავი ძალაუფლების კონტროლის, აი ეს როლი დაიკარგა. ვფიქრობ, რომ პირველი ეს იყო ძალიან დიდი პრობლემა პარლამენტი და რაც უფრო ვაანალიზებ, ვფიქრობ, რომ უფრო და უფრო მეტად, აი მაგალითისთვის ვამბობ, ადამიანის უფლებათა ომბუდსმენი მოდის პარლამენტში, რომელიც ანგარიშს წარუდგენს პარლამენტს. პარლამენტს ანგარიშს წარუდგენს არა იმიტომ, რომ უბრალოდ მოусმინოს პარლამენტის წევრმა, არამედ პარლამენტმა რეაგირება მოახდინოს ამ ანგარიშზე, რომ თუ არის უფლება-დარღვევები სადღაც, ანუ რაღაცები ხდება, ამაზე იყოს მკაცრი მოქმედება. ეს ფაქტობრივად ეს მექანიზმი არ არსებობდა. მეორე მიმართულება, სად შემიძლია მე ჩემი უფლება დავიცვა? შემიძლია მხოლოდ სასამართლოში, ხო? თუ ახლა კონკრეტულ ბიუროკრატთან, ჩინოვნიკთან ვერ ვიცავ ჩემ უფლებას, ერთ-ერთი გზა არის სასამართლო, ხო? და სასამართლო ხელისუფლებაც გარკვეულწილად ჩამოშლილი იყო მიღწევა იყო ერთ-ერთი სასამართლო ხელისუფლებაში, რომ კორუმპირებული აღარ იყო სასამართლო სისტემა, ისევე როგორც იყო თუნდაც 2003 წლამდე, ეს გარკვეული მიღწევა არის, მაგრამ მეორე მთავარი საკითხი, რომ ნდობა მან მოსახლეობაში ვერ მოიპოვა იმის, რომ ის სამართლიან გადაწყვეტილებას იღებდა. და აი ამიდან აქედან გამომდინარე, მე ესე გავყოფდი რა, ნამდვილად იყო საკითხები, სადაც უკვე იყო კონკრეტულ ქმედებებში დანაშაული, ზოგადად იყო არასწორი გადაწყვეტილებები, მაგრამ კიდევ ბევრი რამ ებმებოდა და ებმებოდა, იმიტომ რომ უკვე სტერეოტიპი დამკვიდრდა და ქვეყანაში, რომ ყველაფერში დამნაშავეა ხელისუფლება, ხო, ყველაფერი არასწორია. აი ეს, ასე ვთქვათ, ცენტრალიზებული ვერტიკალური მართვის სისტემა ხელისუფლების ორი შტოს ფაქტობრივად ნიველირება ჩამოშლა, იმიტომ რომ მართლაც მაშინდელი პარლამენტი ეს იყო ჩვეულებრივი ნოტარიუსთა პალატა, რომელსაც ხელმძღვანელობდა ნოტარიუსი, რომელიც უბრალოდ ბეჭედს ურტყავდა, გაგზავნილ კანონს ბეჭედს ურტყავდა, ხო, ნებისმიერი ცვლილება შედიოდა და ის მაკონტროლებლის ფუნქცია, რომელიც მას ჰქონდა, დაიკარგა. მე არ ვამბობ, ეს მხოლოდ პარლამენტის ბრალი იყო, უბრალოდ მე ვამბობ იმ გარემოებას, ახლა ვისი ბრალი იყო და რისი ბრალი იყო ეს სხვა თემაა, გარემოებას რომელიც იყო და აქედან გამომდინარე მივედით სადამდე. მივედით იქამდე, რომ ხელისუფლება, რომელშიც უნდა იყოს სამი შტო, რომლებიც ერთმანეთს უნდა აკონტროლებდნენ და ჩემი როგორც პიროვნების უფლებები უნდა იყოს გარანტირებული აი ამ სამი შტოს დამოუკიდებლად მოქმედებით და ჩემი როგორც მოქალაქის თუ ბიზნესის ინტერესები უნდა იყოს დაცული ამ სამი შტოს დამოუკიდებლად მოქმედებით, ეს ქვეყანაში აღარ არსებობდა. და ვფიქრობ, რომ ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი, თორე
სხვა მხრივ მე ვფიქრობ, რომ ძალიან ინოვაციური ხელისუფლება იყო, ძალიან არასტანდარტული გადაწყვეტილებები იყო და მე ვფიქრობ, ძალიან ბევრი кейსი, ანუ ძალიან ბევრი შემთხვევა იქნება მომავალში, როგორც case study, ასე ვთქვათ, საგანმანათლებლო პროცესშიც კი კონკრეტულ თემებზე გადაწყვეტილებების მიღება და სწრაფ შედეგის მიღება. კი ბატონო, ლეგალური უნდა იყოს თუ არა მარიხუანა საქართველოში? კი, მაგაზე სანამ წავაგებდით არჩევნებს, მანამდე არ მქონდა ეს აზრი, უნდა ვაღიარო, მაგრამ მე რადგან წამოვიდა ეს თემა, ძალიან ბევრი წავიკითხე ამის შესახებ და მაინტერესა უბრალოდ რა და ნუ აღმოჩნდა რომ მართლაც ის არის რომ ალკოჰოლი უფრო მავნებელია ვიდრე მარიხუანა. ეხლა როცა ვსაუბრობთ ტურიზმის განვითარებაზე, ბევრ სხვა საკითხზე, მე ვფიქრობ რომ ამ კუთხითაც ძალიან დაეხმარება ქვეყანას შემოსავლის მოზიდვაში. და რაც თავარია, არალეგალურ ჭრილში ეს არსებობს. მე ხვდით, აი ეს არის თავარი. ეხლა ჩვენ რა გვინდა რომ თვალი დავხუჭოთ და რაღაცა ყველა კაი ტიპები ვარ და საქართველოში არავინ მარიხუანას არ ეწევა თუ თქვათ რომ მოწიოს რა ადამიანმა, ეხლა თუ უნდა მოწიოს რა, მე ყოველ შემთხვევაში რაც ვიცი, აგრესიული ქმედება მარიხუანის მოწევისგან ფაქტობრივად არ არსებობს. ამიტომ პირველი რომ რაც უნდა მოხდეს დეკრიმინალიზაცია, რაც შეიძლება სწრაფად და უბრალოდ ვფიქრობ რომ ხა საზოგადოებრივი აზრიც მე მგონი მომწიფდა ამაზე. და მეორე აუცილებლად ლეგალიზა ხა აი მარტო დეკრიმინალიზაციასაც არ მისმის ხო? ეხლა კაი დეკრიმინალიზაცია, მაგრამ სადღაც ხო უნდა არსებობდეს ხო, რომ არ ვიცი, ან ვთქვათ, კაი გასინჯა ადამიანმა, ესე იგი ნიშნავს რომ გაყიდვა ან რაღაცა შეძენა ან მოყვანა იქნება კრიმინალი და მოხმარება არ იქნება კრიმინალი, არ გამოდის ხო? არ ხა თავს ხო არ მოვიტყუებთ არა? ან უნდა იყოს ორივე ლეგალური, ან ორივე არალეგალური, ხო? ამ შემთხვევაში ვფიქრობ, რომ მივედით იმ ზღვარამდე, რომ ორივე ლეგალური რო იყოს, არანაირი პრობლემა ქვეყანაში არ არის. კი ბატონო. აი ლამაზი ქალი რო ჩაგივლის, სად უყურებ პირველი? მაინც სახეზე. რატომ მაინც? რა ვიცი, რაღაც აი გარემო რაღაცა იცით რა, რაღაცა შინაგანი გამომეტყველება იქ უფრო ჩანს. რა თქმა უნდა, შეიძლება თუ სახით არ არის მიქციოს სხვა რაღაცა ყურადღება, მაგრამ საბოლოო ჯამში ადამიანის შინაგანს აფასებს სახით, ხო? თითქოს ეს გეუბნება რა, ეს სახე. კი ბატონო. შინაგანად ვინ არის? ყველა სექსუალური ქართველი პოლიტიკოსი ვინ არის? ყველაზე სექსუალური ქართველი პოლიტიკოსი. სართული შეკითხვა. ხა ვიხსენებ რა დაძვს, ქალები ცოტა ყავს პოლიტიკაში, ცოტა ყავს ქალები პოლიტიკაში. მინისტრი არავინ არ ყავს ახლა ქალი? არავინ არ ყავს. მინისტრები. არ მახსენდება ეხა. არა, ყველა ძალიან სექსუალურები არიან და თავის შარმი ყველა ქალს აქვს რა. ხა სხვა შორის ქართულ ქალებს აქვს ეს რაღაცა ჩაცმაც, რაღაცა ლამაზად უყვართ, რაღაც ეს გემოვნება აქვს და რაღაცა ეხა რომ გამოვყო რომელიმე ძალიან რომელიმე ძალიან აი არაქართველებიდან ვინ არის სექსუალური? არაქართველი პოლიტიკოსებიდან? ვიცი. თან სექსუალური ისეთ სიტყვაა რომ მარტო ქალზეა, ხო? კაცი შეიძლება იყოს. ხო. კაცზე სიმპათიურს ამბობენ და ქალზე სექსუალურს ამბობენ. ქალები კაცზე ამბობენ სექსუალური. შეიძლება, კი. სექსუალური ქალი, უცხოელი პოლიტიკოსი, აი არ ვიცი ხა ეს აუცი თქვათ მაგალითად ბრიტანეთის პრემიერი ტერეზა მეი. კი ბატონო. პოლიტიკოსი შარმი ესეთი შემტევი ქალია და პოლიტიკოსთან თუ ქონია სექსი? პოლიტიკოსთან არ მქონია სექსი. აი სამშობლოს ინტერესებმა რომ მოითხოვოს, გექნება? ხა რაღაც ცოტა სამშობლოს ინტერესებმა რომ მოითხოვოს, ჩემ მეუღლისგან ნებართვას ავიღებ და პორნოგრაფიას ადნახე პირველად თუ გახსოვს. სკოლის პერიოდში ნახე აი ვიდეოები რო შემოვიდა, ვიდეოკასეტები რო შემოვიდა ხო გახსოვთ და ეს ზემოდან რო იღებოდა რა და რაღაცა ჩემ კლასელებს ჰქონდათ მამამის მოპარა ვიღაცამ პორნოგრაფიის კასეტა, ნუ სრული შოკი იყო მაშინ. კი ბატონო. აი როგითხრა რომ მომავალ ცხოვრებაში იქნებიო ან ლესბოსელიო ან კომუნისტიო, რომელს აირჩევდი?
ლესბოსელიან კომუნისტი, ესე იგი ლესბოსელი ხალი უნდა ვიყო მომავალ ცხოვრებაში. მაინც ლესბოსელობას ავირჩევთ, მე მგონი კომუნისტობა არ მინდა, იმიტომ რომ იმდენად დაგვასვა რომ კი ბატონო. აი მალევიჩის შავი კვადრატი რატოა პოპულარული როგორ ფიქრობ? რა იდეა დევს? ნუ ალბათ არ ვიცი, ბევრი სხვადასხვანაირი ინტერპრეტაციას უკეთებს ალბათ და იმიტომ რა. მე არ მიფიქრია მაშინ გითხრა მართლაც. კარგი, აი სააკაშვილი რო დარჩენილი იყო კი არა რომ მოგეგოთ არჩევნები და პრემიერ-მინისტრი გამხდარიყო თუ დარჩებოდი ნაციონალურ მოძრაობაში. არ ვიცი, ეს ძალიან რთული სათქმელია. ზოგადად დღევანდელი გადასახედიდან რო უყურებ, ხშირად ვამბობ, რომ 2012-ში ძალიან კარგი იყო ჩვენთვის არჩევნების წაგება, იმიტომ რომ გააზრება ზოგმა შეიძლება ვერ შეძლო რა, მაგრამ მე მგონია რომ მე ან ბევრს ვიცნობ, ვინ შეძლო გარკვეული გააზრება იმ შეცდომების ან სხვანაირად დავინახეთ ეს ყველაფერი, რაც სხვაგვარად უნდა ყოფილიყო. ალბათ რა არის იცით, საერთოდ დემოკრატიისთვის მახასიათებელი არის ხელისუფლების ცვლილება და ხელისუფლებების ცვლილება არის ძალიან კარგი. იმისთვის რომ წაგებულმა გადახარშოს, მოგებულმა გაითვალისწინოს თქვათ ის რაც ხონდა შეცდომები წაგებულს, მით უმეტეს განვითარებად ქვეყნებში, როგორც საქართველოს. ამიტომ ეხლა პრემიერი რომ ყოფილიყო სააკაშვილი, აი ვერ გეტყვით, ეხლა მამდულად ვერ მოვიტყვები და ვერ ვიტყვი, წავიდოდი თუ დავრჩებოდი. თუმცა ერთი ის არის, რომ ცოტა შინაგანად ესეთი ის არა ვარ, თქვათ, ჩემთვის 2012 წელი რა იყო, ნახეთ, მე მანამდე პოლიტიკაში არ ვიყავი, მე ვიყავი საჯარო მოხელე, რომელსაც ჰქონდა თავის მიმართულება და ამას აკეთებდა, ხო? პოლიტიკაში მე, ასე ვთქვათ, ჩავერთე 2012 წლის წინა საარჩევნო კამპანიის პერიოდში. როცა ხარ პარლამენტში უკვე, ხო, მაშინ სხვა ვალდებულება და პასუხისმგებლობა გაქვს. თუნდაც იგივე, რასაც ვამბობდით ახლა, რომ პარლამენტმა თავისი მაკონტროლებლის ფუნქცია უნდა შეასრულოს. დღემდე სადაც ყოფილ ვარ სამსახურში, ხო? და თუნდაც ნაციონალურ მოძრაობაში შიგნით ყველა იცნობს, ასე ვთქვათ, ჩემს დამოკიდებულებას, იმას, რასაც ვფიქრობ, შინაგანად ესე დამალვა შენახვა არ შემიძლია რა. და თუ ეს მე ჩემი, ასე ვთქვათ, პოზიცია ამას მოიხავს კი არა და ამას ითვალისწინებს უკვე, პირიქით ამ პოზიციას ყოველთვის ვაფიქსირებ და სხვა შეში იუსტიციის სამინისტროშიც რომ მუშაობდი, მეუბნეოდი, რომ ცხვირს ყოფს სვის საქმეში და ეგ არის შენი, ასე ვთქვათ, მაგაზე ბევრს მაკრიტიკებდი. ეხლა თუ უნდა შესულიყო ნაცმოძრაობა პარლამენტში. გააჩნია რა, იცით რას გააჩნია? რა სტრატეგია ქონდა ეხლა, არ ვიცი. მე მაშინაც თქვი, რომ საერთოდ რაღაც არც დამიფიქსირები ამასთან დაკავშირებით პოზიცია. მე ვფიქრობ, რომ შესვლა არ შესვლას დიდი განსხვავება არ ქონდა ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ არც ის მუხტი იყო, რომელიც არ შესვლის შემთხვევაში რაღაცა შეცვლიდა, ახლა რაღაცა დიდ გარემოება შეცვლიდა, თუმცა სერიოზულ ხერხულობას შექმნიდა ქართული ოცნებისთვის, რომელიც ახლა გაბატონებულია პარლამენტში, რო შესულიყო, აგერ ხედავთ, რომ რაღაცა შესულია და არც აქ ახლა დიდი არაფერი არ შეცვლიდა. ისევ და ისევ მე ვფიქრობ, რომ ამ ყველაფრის ფუნდამენტი და ძირი არის 2012 წლიდან მოყოლებული დაშვებული სტრატეგიულ შეცდომებში, რომელიც საბოლოო შედეგად ну, ასე ვთქვათ, ორივე მხარე წამგები, მომგებიანი მხარე ნაციონალურ მოძრაობისთვის ამ შემთხვევაში არ არსებობდა. ეხლა ის ფაქტი, რომ ეხლა ტრიბუნას დაკარგავ და თუ არ შეხვალ რაღაცა ვერ ილაპარაკებ, ეგ არასერიოზულია ეს არგუმენტი, იმიტომ რომ განსხვავებით თუნდაც ადრე რომ ოპოზიცია არ შევიდა პარლამენტში, სხვა მედია გარემოა, ღიად თქვათ და მეორე მნიშვნელოვანი ფაქტორია, რომ ნაციონალური მოძრაობა იყო და არა თქვათ 16 სხვადასხვა პატარ-პატარა პოლიტიკური ძალა, რომელიც თქვათ რო არ შევიდნენ პარლამენტში, გაიფანტნენ აბსოლუტურად სხვადასხვა. უნდა უხდიდეს თუ არა სახელმწიფო ჩვენ ფულს საპატრიარქოს. იყავი უკვე ერთ გადაცემაში, სადაც თქვი, რომ განვითარებულ ქვეყანაში ვფიქრობ, რომ არ უნდა უხდიდეს და საერთოდ რელიგია არის ისეთი რამ, რომელიც შემოწირულობებზე აბსოლუტურად შეუძლია, რომ იცხოვროს შემოწირულობებზე ნორმალურ განვითარებულ ქვეყნებში და ეხლა თქვათ ამერიკის შეერთებულ შტატებში იქნება თუ ევროპის ქვეყნებში ძალიან სერიოზული ასე ვთქვათ შემოსავალი აქვს ეკლესიას შემოწირულობებიდან.
დღეს არის რთული სიტუაცია ქვეყანაში ეკონომიკურად და მე ვფიქრობ, რომ შეიძლება იყოს გარკვეული, ასე ვთქვათ, ტრანზაქციები, ან გარკვეული თანხით ეხმარებოდეს, თუმცა რაღაცა კონკრეტული გეგმა ან ხედვა მაინც უნდა იყოს, რომ კაი, აი ვთქვათ 3-5 წელი ამას ვაკეთებ და მერე რაღაც ახალ სტილზე გადავდივართ. მე მაგალითად მომწონს გერმანული მოდელი, სადაც არის რომ ყველა ადამიანს აქვს შესაძლებლობა რომ გადასახადის სახით გადაიხადოს, ხო? და ასეთ შემთხვევაში მე გადავწყვიტა უკვე რომ თქვათ მე შემიძლია თქვათ ჩემი შემოსავლიდან 3% გადავიხადო, 2% თუ 1% გადავიხადო და გადავიხადო X, სადაც მინდა, იმიტომ რომ საქართველოს არის მრავალკონფესიური ქვეყანა, მე ვფიქრობ რომ ერთ-ერთი მთავარი ღირებულება ჩვენი ქვეყნის ისტორიიდან გამომდინარე არის სწორედ მრავალკონფესიურობა და შემთხვევითი არ არის რომ თბილისში რამდენიმე ასეულ კვადრატულ მეტრში არის თითქმის ყველა კონფესია წარმოადგენილი და ეს ისტორიულად ეს ეხდება და მათ შორის კონფლიქტი არასდროს არ ყოფილა, შესაბამისად აქაც უნდა იყოს თავისუფლება, რა თქმა უნდა, ამ კუთხით. ეხლა თუ ძალიან ისე შევხედავთ, ხო, აი მაგალითად ჩვენ გვყავს ქართველი მუსლიმები, რომლებიც ასევე იხდიან გადასახადებს და იმათი გადასახადებიდან თქვათ მართლმადიდებლური ეკლესია, ქრისტიანული ეკლესია იღებს შემოსავალს. ხო, ანუ კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ დღეს მესმის, რომ კრიზისია, ეკონომიკა ვერ არის მძლავრი, მაგრამ ჩვენ უნდა წავიდეთ იქეთ, რომ აღარ გადავიხადო, ანუ გადაუხადოს თვითონ ადამიანმა, მე გადავიხადო, თუ მინდა რომ შევიტანო ეს სული და არა ვთქვათ ბიუჯეტიდან ფინანსდებოდეს და ვფიქრობ, რომ ასევე მნიშვნელოვანია, რომ ეს ყველაფერი იხარჯებოდეს სწორად, ადეკვატურად, ეს ყველა ეს თანხები, რაც მირიცხება და ეს მოხმარდეს იმ კონკრეტულ, ასე ვთქვათ, მნიშვნელოვან საკითხს, რაც აინტერესებს, ვთქვათ, ადამიანს, ხო, მიიღოს, ვთქვათ, თავის გაწმენდებით. კი ბატონო. რატო სუქდებიან ქართველი ჩინოვნიკები თანამდებობაზე? რა ვიცი, მე ჩინოვნიკი არა ვარ და იანვარში 7 კილო მოვიმატე და როგორ ვარ, იცით? იმდენი ვიმოგზაურე, ანუ ყოველი 3 დღე სხვადასხვა ქვეყანაში ვიყავ და ამერია ჭამის გრაფიკი და გავსუქდი. საერთოდ რამდენიმე მნიშვნელოვანი თემა არის. პირველი, რომ ეს არის ანუ ასე ვთქვათ, საკმაოდ კალორიული საჭმელი გვაქვს, ხო? ძალიან გემრიელი, მაგრამ კალორიული საჭმელი გვაქვს. ეხლა ძალიან რთული ამაზე ვლაპარაკობ, რომ მეორე დღე ვშიმშილობ რა. იმიტომ რომ მეორე დღე ვშიმშილობ, იმიტომ რომ ძალიან მოვიმატე და რო არ მოვიკლო არ შეიძლება რა, იმიტომ რომ ზღვარი არ აქვს რა. საჭმელი გვაქვს კალორიული თუ მადა ეხსნება? მეორე არა, მოდი ესე ვთქვათ, რომ არანორმირებული სამუშაო დღე, ანუ საქართველოში ასე ვთქვათ, გვიან იწყებენ, გვიან ამთავრებენ, ასე შემდეგ და ნაკლები დრო სპორტს რა, ჯანსაღი ცხოვრების წესი. ხა ვიღაცამ ფული იშოვა და ამიტომ გასუქდა, ეხლა მე მგონი რომ საჭმლის ფული მანამდეც ჰქონდა რომ გასუქებულიყო, ხო? არაფერი ის არ არის რა. ამიტომ მე მაგალითად 2008 წელს დავიკელით ასე ვთქვათ, სამოქალაქო რეესტრის თავმჯდომარე ვიყავი და 25 კილო მოვიკელი. მაშინ ცოტა რეჟიმში ჩავსვი, რაღაცა ვარჯიში შევმასკე. საერთოდ ვფიქრობ, რომ ჯანსაღი ცხოვრების წესი არის ძალიან მნიშვნელოვანი რა და მათ შორის ყველა უნდა მიეჩვიოს ჩინოვნიკიც უყოლა, რომ რაღაცა 1 საათი 40 წუთი მაინც ჩასვას. ეს ტვინისთვისაც კაია და კი ბატონო, დიდი მადლობა. დავამთავრეთ? კაი, მოდი გადაცემის ბოლოს ხო რაღაცა საჩუქარი წამოგიღეთ. მოკლედ რა წამოგიღეთ საჩუქრად. ეხლა 2 დატვირთვა აქვს ამას რა. და უცებ გავაკეთებინე და ეს არის ნაცარქექია, ხო? ხო და ბოლო პერიოდში ერთი ნაცარქექია, იმიტომ წამოგიღეთ, რომ ესეც მძიმე კაცი იყო და სიმძიმით მოუგო დევს, ხო? ერთ-ერთი კომპონენტი ეს იყო, მაგრამ ბოლო პერიოდში ძალიან დიდი განხილვებია, რომ პოზიტიურია თუ ნეგატიური ნაცარქექია და რა ვიცი, ხან მოძალადეს ეძახის ჩვენი განათლების მინისტრი ხან ზოგი და ასე შემდეგ. მე ვფიქრობ, რომ ნაცარქექია თავისებურად ინოვატორიც არის, იმიტომ რომ თავისი რაღაცა 3 ნივთით, რომელიც ჰქონდა თან, ამხელა დევი დაამარცხა. ზოგადად პატარა სახელმწიფოებისთვის მნიშვნელოვანია, რომ იყო ინოვატორი, რომ პირდაპირ კი არ შეასკდა, ხა პირდაპირ დაჭიდებოდა დევს წააგებდა, ხო, აუცილებლად რა. ამიტომ აი ჩუქნით ამას და დიდი მადლობა. წარმატებებს გისურვებთ. ასევე დიდი მადლობა.